Karmizdatsis ministre Gigla Agulashvili ordghiani ofitsialuri vizitit Pragaši imqopeba. Vizitis parvlebshi saministrosa da Chekhetis ganvitarebis saagentos shoris urtiertgavgebis memorandumi gaformda. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული თანამშრომლობის მოდელი, რომელიც მიმდინარეობს უკვე რამდენიმე წელიწადია ჩეხეთის მხარესთან. Ჩვენ მოვაწერეთ კიდევ რამდენიმე მემორანდუმს ხელი. Ეს მემორანდუმები ითვალისწინებენ როგორც დაცული ტერიტორიების განვითარებას, მათი მენეჯმენტის გაუმჯობესებას, ითვალისწინებენ გეოლოგიური, ჰიდროლოგიური რისკების შეფასების თვალსაზრისით თანამშრომლობას, ტექნიკურ და ფინანსურ დახმარებას.